ახლა კი განაგრძობთ გამოშვებას. რუსეთის პრეზიდენტი ბიზნესმენებს ომბუდსმენის ინსტიტუტის შემოღებას დაჰპირდა. ქვეყანაში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების აუცილებლობაზე ვლადიმერ პუტინმა სანქტ-პეტერბურგში ეკონომიკურ ფორუმზე ისაუბრა. პრეზიდენტმა ახალ ლიბერალურ რეფორმებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ 10 წელიწადში რუსეთში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ბიზნეს გარემო უნდა შეიქმნას. ვლადიმერ პუტინი ქვეყანაში აგორებულ საპროტესტო ტალღასაც გამოიხმაურა და ოპონენტებს კანონის ფარგლებში მოქმედებებისკენ მოუწოდა. Хочу сегодня вновь обозначить. Небесмиери реформის მიზანი ხალხისთვის ახალი შესაძლებლობების გაჩენა არის, მაგრამ მინდა ხაზგასმული თქვა, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ ის პოლიტიკაშია, ვალდებულია ნორმები დაიცვას და კანონის ფარგლებს არ გასცდეს. კონტრპროდუქტიული და სახიფათო იქნება, თუ შეეცდებიან სამოქალაქო მშვიდობის დარღვევას. ქაბულის გარეუბანში თალიბების ტყვეობიდან მძევლების გათავისუფლების სპეცოპერაცია მიმდინარეობს. შეიარაღებული მებრძოლები ღამით სასტუმროს შენობაში შეიჭრნენ. სპეცოპერაცია უკვე 8 საათია გრძელდება, მასში ავღანელი ჯარისკაცების გარდა ნატო სამხედროები და ავიაციაც არის ჩართული. ბოლო ინფორმაციით, სამხედროებმა ამ დროისთვის 40-მდე მძევლის გათავისუფლება მოახერხეს. ლიკვიდირებულია თალიბების 3 მებრძოლი. ორმხრივი სროლის შედეგად დაიღუპა სასტუმროს დაცვის 3 თანამშრომელი. სასტუმროში ამ დრომდე კიდევ რჩება 2 მებრძოლი. მძევლების ზუსტი რაოდენობა ჯერჯერობით არ არის ცნობილი. ეგვიპტეში საპროტესტო ტალღა იზრდება. ტაჰრირის მოედანზე შეკრებილი დემონსტრანტები მთელი ღამის განმავლობაში არ დაშლიდან. საპრეზიდენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების გამოცხადებამდე გენერალმა აჰმედ შაფიკმა თავი გამარჯვებულად გამოაცხადა. ცესკომ კი შედეგების გამოქვეყნება რამდენიმე დღით გადაავადა, რასაც მეორე კანდიდატის მოჰამედ მორსის მხარდამჭერების შედეგების გაყალბების მცდელობა დაფასებენ. მუსლიმანი ძმები ფართომასშტაბიანი აქციებით იმუქრებიან და რევოლუციას არ გამორიცხავენ. ბოლივიაში პოლიციელები აჯანყდნენ ისინი ხელფასების მომატებასა და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ. შეიარაღებულმა პოლიციელებმა რამდენიმე განყოფილება შტურმით აიღეს, მათ შორის პრეზიდენტის სასახლიდან 100 მეტრის მოშორებით მდებარე ყაზარმა. აჯანყებულებს მათი მეუღლეებიც შეუერთდნენ. ისინი პრეზიდენტთან ევო მორალესთან შეხვედრას ითხოვენ, თუმცა ქვეყნის პირველი პირი ბრაზილიაში 3-ზე იმყოფება. პოლიციელების თვიური ანაზღაურება ბოლივიაში $188. ოსლოში ანდერს ბრეივიკის სასამართლო პროცესი დაცვის მხარის არგუმენტების მოსმენით დასრულდა. პროკურორმა ბრეივიკის შეურაცხყოფა ცნობა და მისი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოთავსება ითხოვა, თუმცა თავად ბრალდებული ამის წინააღმდეგია. ბრეივიკის ადვოკატები მისთვის საპატიმრო სასჯელს ითხოვენ. ანდერს ბრეივიკი 77 ადამიანის მკვლელობას აღიარებს და აცხადებს, რომ თავდასხმის მოწყობისას ულტრამემარჯვენე ანტიმუსლიმანური შეხედულებებით ხელმძღვანელობდა.